Şeyizleba tu ara qasabs gaurigdet da gasamrjelo miutset qurbnis khortsit an tqavit an sva natsilebit. Aravitar shemtkhovashi aseti garigeba ar sheizleba. Radganats zevitats visaubret rom qurbnis qvela natsili aris ghmertze shetsiruli. Mas mtlianat tsiravt ghmertze ghmerts ეს არის ღვთისმსახურება ჩვენი მხრიდან და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ ღვთისმსახურების საგნით ჩვენ ვივაჭროთ. გავყიდოთ ან რაიმე სხვა სარგებელი მივიღოთ მისგან. ეს მთლიანად უნდა გაიცეს. მხოლოდ და მხოლოდ სარგებელის სახით ჩვენ შეგვიძლია ეს თქვათ ოჯახში თქვათ გავუკეთოთ მას რეალიზება და მივირთვათ სუფრაზე. Ან მივართვათ ჩვენს სტუმრებს, ახლობლებს და ასე შემდეგ. Მაგრამ მისი ფულადი ან რაიმე მატერიალური რეალიზება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ამ შემთხვევაში ყურბანი გაბათილდება. Მაგრამ ჩვენ თქვათ შეუთანხმდით ყასაბს. Მან გვითხრა რომ მე ამას თქვათ ამ პირუტს დავკლავ 100 ლარად პირობითად ვამბობ 100 ლარად დაასრულა თავისი სამუშაო, ხორცს მოგცემ, ტყავს მოგცემ, არაფერი არ გვიხსენებია მასთან თავიდან მოლაპარაკების დროს. Даже შესაძლებელია ვუთხრათ, რომ არაფერს არ მოგცემ ფულის გარდა. რაფასად გამიკეთე. Და მან თქვა პირობითად თქვა 100 ლარი. დაასრულა თავისი საქმე, მივეცით თავისი 100 ლარი და ამის შემდეგ ხორციც მივეცით. ეს რა გამოვიდა? Ანუ საჩუქრად შეიძლება ხორცის მიცემა, ან სადაყის სახით შეიძლება, მაგრამ მისი სამუშაოს სანაცვლოდ გასამჯელოდ ხორცის მიცემა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება.